ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ დუისში ახალი საჯარო სკოლა აშენდება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი შენობის პროექტირება. ახალ სკოლაში გათვალისწინებული იქნება საკლასო, საკომუნიკაციო ტექნოლოგიებისა და ინფორმაციის ოთახები, სამეცნიერო ლაბორატორია, ბიბლიოთეკა და სამედიცინო კაბინეტი. ასევე მოეწყობა შიდა და გარე სივრცეები, მათ შორის მრავალფუნქციური და სპორტული დარბაზები, სათამაშო მოედნები, კვების სივრცე და ადმინისტრაციული ოთახები. მოგეხსენებათ, რომ ზოგადად მნიშვნელოვანი ცვლილებები და რეფორმა გატარდა სასკოლო ინფრასტრუქტურის მშენებლობის საკითხებთან დაკავშირებით. მთლიანად შეიცვალა მენეჯმენტი, როგორ უნდა განხორციელდეს საქართველოს მასშტაბით სასკოლო შენობების მშენებლობა და თვითონ სტანდარტი შენობებისაც არის ძირფესვიანად შეცვლილი. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის აბსოლუტურად თანამედროვე, მორგებული ყველა თანამედროვე მოთხოვნაზე, რაც შეიძლება მოსწავლის საუკეთესო ინტერესებში შედიოდეს და რა თქმა უნდა პედაგოგების. ამიტომ ამან გამოიწვია ბუნებრივია გარკვეული შეთერხება, სოფელი ელოდებოდა ამას და ჩვენ როდესაც სოფელთან მქონდა ხოლმე შეხვედრები, მუდმივად იყო ამაზე საუბარი და დღეს უკვე პროექტირება დასასრულს არის მისული და უკვე ცოტა ხანში გადავა სამშენებლო ტენდერის გამოცხადება. უკვე მეოთხე წელია სკოლა გამოსულია ძირითადი კორპუსიდან, მოსწავლეთა ტრანსპორტირება ხორციელდება ჩვენივე შემავალ სოფელწინუბნის სკოლის შენობაში. სოფელწინუბნის სკოლის შენობა ეს არის 2021 წელს აშენებული თანამედროვე სტანდარტების 90 მოსწავლეზე გათვლილი სკოლა. რა თქმა უნდა, 600 მოსწავლემდე იყრის ამჟამად თავს ამ სკოლაში, 90 მოსწავლეზე გათვლილი. აი ამ მიმართულებით გვეჭირს, ამ კუთხით გვეჭირს, ფაქტის სიმცირეს განვიცდით. სხვა მხრივ პირობები ძალიან ნორმალურია, ცენტრალური გათბობა, ტრანსპორტირება ხორციელდება მოსწავლეებისა, 5 მიკროავტობუსი ემსახურება სკოლას ამ მიმართულებით პედაგოგებისა და მოსწავლეების დილით წაყვანა, შემდეგ შუადღეს და შემდეგ საღამოს. ფაქტიურად ჩვენ ვსწავლობთ სამცვლიანი რეჟიმით, შეჭრილს ვეძახით ჩვენ. აი ამ გზა საკმაოდ საფრთხის შემცველია განსაკუთრებით ზამთრის თვეებში, იმიტომ რომ იქ თოვლი იცის, მზიარადგება ამ ფერდობს, ვიწრო გზა